ყველას გამარჯობა, მე ვარ ნიკა და მე მინდა ამ ვიდეოში გაჩვენოთ როგორ ვიშოვოთ მარტივად და პრობლემების გარეშე ფული კარ-პარკინგში. ჯერ ჩვენ ვართ ჩვენ ნამდვილ აქაუნტზე. ჩვენ უნდა გამოვიდეთ აი ამ აქაუნტიდან. ანუ აი ნახეთ, აი ამას დავაჭერთ. ხო და აი შუაში აჭერთ, ზუსტად შუაში დავაჭერთ და ოკეის ვაჭერთ. ეხლა გამოვალ. ჩვენ შემოვედით ამ აქაუნტზე და ახლა შევდივართ სეთინგებში. მე save progress sign in და მე ჩვენ წერთ ჩვენ emails და პაროლს. ახლა შევალ ჩვენ აქაუნტზე. როცა ჩვენ შევალ ჩვენ აქაუნტზე, აქედან გამოვალთ და ჩვენ ვხედავთ აი ამას. აი ამას, ხო? ხო და ესე ვაჭერთ და უცებ გამოვალთ. და ესე ფული გვემატება. აი დააკვირდით. შევალთ, გამოვალთ. და უცებ გვემატება ფული პრობლემების გარეშე. ეს არის ჩემი ხერხი. ყოველ ესე თუ გამოხვალთ და შეხვალთ, შოვლობთ 25,000 ფულს. ხო და ესე. Всё. ნახვამდის.